თავდაცვის სამინისტრომ თელავში 1300 რეზერვისტი გადაიყვანა. სტიქიის ზონაში მუშაობს საინჟინრო ბატალიონი, ადგილზე ასევე გადაყვანილია 30-ზე მეტი ერთეული ტექნიკა. სამხედროები აქტიურად ეხმარებიან სტიქიით დაზარალებულ მოსახლეობას. დღეს დილიდან სტიქიის ზონაში იმყოფება პრეზიდენტიც. სტიქიასთან დაკავშირებით მთავრობის საჯარო სხდომა დაინიშნა თელავში. რა ვითარებაა სტიქიით დაზარალებულ კახეთში და რამდენი დრო დასჭირდება ზარალის დაცვას? დეტალებზე ჩვენი კორესპონდენტი რახა კუპატაძე ისაუბრებს. მას ახლა თელავიდან ვრთავთ. რახა, მოგესალმებით, გისმენთ. სოფო, მოგესალმებით. ჩვენი გადამღები ჯგუფი თავდაპირველად ვერ ახერხებდა ინფორმაციის მიწოდება სტიქიის შემდეგ თუ რა ხდებოდა თელავში. ახლა კი რაც შეეხება მთავრობის ხდომას, რომელიც საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ხელმძღვანელობით რამდენიმე წუთის წინ დასრულდა, საქართველოს პრეზიდენტმა მინისტრთა კაბინეტის წევრებს დაავალა კონკრეტული მაგალითები. ხდომა დაახლოებით 9:30 განმავლობაში მიმდინარეობდა, სადაც ჟურნალისტებს არ მიეცათ ამ ხდომაზე დასწრების შესაძლებლობა. პრეზიდენტი და მინისტრთა კაბინეტი სხვა წევრები ახლა თელავის რაიონში დაზარალებულ მოსახლეობას ხვდებიან. თავდაპირველად სანამ სააკაშვილი თელავში ჩამოვიდოდა, მერაბიშვილი პრემიერ-მინისტრი კახეთის გუბერნატორის ადმინისტრაციაში მინისტრთა კაბინეტის წევრებთან აწუთიანი შეხვედრა გამართა და დაავალა, რომ თითოეულ სოფელში თითოეული მინისტრის ჩასულიყო და თითოეული პრობლემა თავად შეესწავლა. რაც შეეხება სტიქიის წუხანდელ ღამეს, სტიქია 4 საათზე დაიწყო, ძლიერ წვიმას და ქარიშხალს თან ახლდა სიტყვა, რამაც თელავში საცხოვრებელი სახლის 10-მდე კორპუსი სახურავის გარეშე დატოვა. გარდა ამისა, ასლოვანი ხეები ძირფესვიანად მოგლიჯა და დაზიანდა რამდენიმე მანქანა. თელავის რაიონულ საავადმყოფოში დილის საათებში 15 ადამიანი მოათავზეს. 15 ადამიანიდან ყველაზე მძიმე მდგომარეობაში იმყოფებოდა 30 წლის ახალგაზრდა, რომელსაც ფეხის მყესის სერიოზული დაზიანება ჰქონდა და მას ქირურგიული ოპერაცია ამ წუთებში უტარდება. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ თელავის რაიონული საავადმყოფოს ექიმის და თავად დაზარალებულის დედის კომენტარები. მეორე სართულზე ეძინა, რო აწყდა ეს ტექნოსუფილი დავიდან დაუძახეთ, ფანჯერა დაკიდე, ფანჯერა. ეტყობა იმის გულისთვის სამოხდა, ფანჯერა უნდა ეკეთა, მაგრამ ვეღარ დაკეთა. ის ფანჯერა ზედ გადმოჰყვა და ის ქუჩა დაეცა, ენ მარჯვენა ფეხის ისა ქადლეჯი უკეთესი და ოპერაციას უკეთებენ. ის შედეგად დაზარალებულმა მოგმართა თელავის რაიონულ საავადმყოფოს 15-მა ავადმყოფმა. ძირითადად იყო ნაკვეთი ჭრილობები შუბლის არეში, მხარზე, წინა მხარზე, ქვედა კიდურებზე. ყველას ჩაუტარდა პირველად დახმარება, ნაკერები დაედო ქირურგის მიერ და ყველანი ამბულატორიულად გაიგზავნენ ბინაზე. ერთი იყო, რომელსაც ჰქონდა მყესები დაზიანებული ჭრილის არეში და აყვანილია საოპერაციო თუ გაუკერონ ეს მყესები. მე მივეცი სპეციალურ დავალებას, სანამ სამთავრობის ხდომას ჩავატარებ, მინისტრებს დავალე, გავიდნენ და თვითონ საკუთარი თვალი ნახოთ, შეაფასონ. ვიცი რა. ლურჯია. კატასტროფა, რომელიც მოხდა გუში. კახეთში, რომლის ეპიცენტრი არის თელავის და გურჯაანის რაიონი, ამიტომ ჩვენ ახლა თვითონ თითოეული ჩვენთანგანი გადის უშუალოდ ადგილებზე, რათა ადგილებზე გავეცნოთ, დავგეგმოთ და რამოდენიმე საათში ჩვენ შევიკრიბებით სამთავრობა და შემდეგ დავგეგმოთ კონკრეტულ ღონისძიებებს. დიდი მადლობა. დილიდან შექმნილია სპეციალური კომისია და შესაძლო ზარალის შესახებ თუ რამდენი ზარალი მიადგა თელავის რაიონსა და გურჯაანს, ამის შესახებ ინფორმაცია რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი, მაგრამ როგორც დღეს კახეთის გუბერნატორის ადმინისტრაციაში განაცხადეს, სავარაუდო ზარალის შესახებ ინფორმაცია შესაძლოა მოგვიანებით გახდეს ცნობილი. რაც ეხება ამინც, ამ წუთებში თელავში აღარ წვიმს, თუმცა სინოპტიკოსები დამაიმედებელ პროგნოზს არიძლევიან. მადლობა, ეს იყო კახა კუპატაძე თელავიდან. ქარიშხალმა კახეთში ათობით სახსახურავი გადახადა, ღამით სახლებშიც ისე წვიმდა, როგორც დარეთ. წყალი სახლებში შევარდა, დაიხოცა შინაური ფრინველი და ცხოველი. განადგურებულია ვენახები და მოსავლის დიდი ნაწილი. თელავში ფესვებიანად ამოითხარა ნაძვები და მანქანები მოიღოლა. მოსახლეობა ბუნებრივი აირისა და ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. ძლიერ წვიმას თელავში დგამთენიისას დაახლოებით 4 საათზე ქარიშხალი მოყვა და ათეულობით სახლსახურავი გადახადა. ძლიერი სიტყვის შედეგად კი თითქმის ყველა სახლში ჩამსხვრეულია მინები. განადგურებულია ვენახები და ხეხილის ბაღები, დატბორილია ქუჩები. რაღაცა ეს შრიალებდა ეს ყველა ხე, აი ესეთი რაღაცა ხაოსი იყო ბუნებაში და არ თავდებოდა ეს ელვა, ჭექა, ქუხილი არ თავდებოდა, ესეთი არაფერი მინახია.
თელავის მსგავსად სტიქიამ სიღნაღის რაიონიც დააზარალა. დაბაწნორში აღმოშენებლის ქუჩაზე მდგარ კორპუსს სახურავი მთლიანად მოსწორდა და იქვე მდგარ ავტომობილს დაეცა, რომელშიც ორი ადამიანი იმყოფებოდა. ინციდენტის შედეგად არავინ დაშავებულა. მანქანის გაჩერება იყო და პირდაპირ დაეცა. რა დაგვეცა ვერც დავინახეთ. იმიტომ რომ არაფერი არ აჩანდა ფაქტიურად. რთული ვითარებაა გურჯაანის რაიონშიც. დაზიანებულია წყლის სათავე ნაგებობები და დაწყვეტილია ელექტროენერგიის ხაზები. სტიქიის შედეგად განადგურებულია მოსავალი და დახოცილია შინაური ფრინველი. ნამდვილად ვაზი აღარ გამოდგება სამომავლოდ. ორი წელიწადი მაინც გაიყვება ამის ნალი. არა, ის არ ვიცი, აი აგრონომიკაცებად არ ვიცი რომ უგავს ლევაზი. აღარ არის არაფერი. კახეთში რამდენიმე სოფელს არ მიეწოდება ელექტროენერგია. სამაშველო სამსახურები ამ დრომდე საგანგებო რეჟიმში მუშაობენ.